მივესალმოთ მთელ საქართველოს და დღეს მხოლოდ და მხოლოდ დათო კოტე ბიჭებო, მხოლოდ და მხოლოდ იქნება საუბარი ავტომობილზე. თუ რატომ უნდა შეიძინონ მათე მოტორში ავტომობილი. დათო. დიახ. აი ეს პიკაპი ბაბუა შენს რო ყოლოდა, დღესაც ცოცხალი ხო იქნებოდა? აუცილებლად. წავედით. წავედით კოტე. აი უყურე როგორ არის. მე ხო გეუბნებით კოტე რომ ყველაფერი გამოვა თო იშრომებ. ჩვენ ვშრომობთ და გვინდა რომ სტიმული მივცეთ ახალგაზრდებს, რომ ისინიც ჩვენზე უკეთესად შეძლებენ. აი იმდენი ხონჩი გვყავს, ხო? ტაქსისტულ შემოყვანილი BYD და ყველა ის ავტომობილები, რომელიც დღეს ბაზარში არის დაფასებული, ხო? და დღეს მაგალითად მაინც მაგარ ავტომობილად ელექტროებში ითვლება BYD. მოწიე დათო, გააჩერე. აი დღეს ჩამოდი დათო. აი დღეს BYD არის ნომერ პირველი, ხო? ახლა მინდა მთელმა საქართველომ იცოდეს. დღეს მათე მოტორში იმდენი BYD-ია და იმდენი ფერებია, შეიძლება თვითონ ჩინეთში არ იყოს, მაგრამ ეს ავტომობილი მინდა ზუსტად იცოდეს მაყურებელმა. ეს BYD-ს ავტომობილები არის ევროპისთვის და ეს არის მათე მოტორში და თუ რატო უნდა იყიდო მათე მოტორში და მერე ხვალ არ იტირო, ამას იქ დავჯდებით და გეტყვით. ეს არის გიო, მოდი, ეს არის ელექტრომობილი, რომელიც არის საუკეთესო არის და არის ძალიან დახვეწილი. უკვე ჩვენ რადგან 500-მდე ავტომობილი უკვე საწყობში გვყავს, მოდი ესეთი რამე უნდა გავაკეთოთ. საქართველოს მოსახლეობას შევთავაზოთ 10 დღიანი ფასდაკლება და წინა მოდელის ფასი იყო 31500 და ჩვენ მივცეთ უკვე ხვალიდან 29900 უკვე 26 წლის მოდელი. მოიწიე? უყურეთ, ჩვენ ახლა ფასდაკლებას ვაკეთებთ, ხო, 10 დღიანს. და რომ მოვა მომხმარებელი ან დარეკავს, არ უნდა ახსნა, ეს არის ყველაზე საუკეთესო და ჩვენ უნდა მივცეთ 29900 გაფორმებით, გამბაჟებით და გარანტიით. დამიჯერეთ, ეს მხოლოდ მათე.